საღამოშვიდობის და დღის მთავარ თემებს ეთუნა ინცკირველი გაგაცნობთ. სამოქალაქო ომის შესაძლო დაწყება და მოსალოდნელი დესტაბილიზაცია საკითხები, რომელიც ბოლო დღეებია მართულ გუნდსა და ოპოზიციაში დაპირისპირების ერთ-ერთ თემად იქცა დედაქალაქის საკრებულოს დღევანდელ სხდომაზეც გაგრძელდა. ხმაური და კამათი ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრმა ლევან ხაბეიშვილმაც გამოიწვია საკრებულოს დეპუტატმა სხდომაზე დედაქალაქის მერისთვის გადასაცემად მილანის ინტერის ფორმა მიიტანა. ლევან ხაბეიშვილის თქმით, კახაკალაძე თბილისის მოსახლეობას ისე უპირისპირდება, როგორც მილანი ინტერს. ხალხის წინააღმდეგ რომ არის სულ აი დედაქალაქის მერს მის ენაზე მინდა დაველაპარაკო. ეს არის მილანის ინტერის ფორმა. მილანი და მილანის ინტერი არიან დაპირისპირებულები და მილანი აი კალაძე თბილისელებს უყურებს როგორც ინტერის ფეხბურთელს, როგორც მოწინააღმდეგეებს. ეს უნიჭო შოუ იყო, მაგრამ გადაიძალი სხდომაზე ოპონენტ დეპუტატებს შორის კამათი და სიტყვიერი დაპირისპირება ნაციონალური მოძრაობის წევრ ლევან ხაბეიშვილის მიერ მოტანილმა მაისურმა გამოიწვია, რომელიც კახიკალაძისთვის იყო განკუთვნილი. მილანის ვარსკვლავისთვის მოტანილი ინტერის ფორმა ლევან ხაბეიშვილმა ირაკლი ზარქუას გადასცა. უმრავლესობის დეპუტატებმა კი ოპოზიციონერ დეპუტატებს იუმორის ხარისხი დაუწუნეს. ლევან დაიკავე ადგილი. დავიკავოთ ადგილი. მიზანი რა თქმა უნდა არის ის, რომ რაღაცა გარკვეული შეუები დაიდგა. ძალიან ხოთ უავყვებით. გასაგებია მათი პათოსი, სამწუხაროდ იუმორთანაც დაშორებულები არიან და ხოთ საქმიანად გავაგრძელოთ ჩვენი სხდომა. მანამდე კი დღევანდელი ხმაურიანის სხდომა უმრავლესობის წევრის მარიკა დარჩიას მოწოდებით დაიწყო, რომელმაც საკრებულოს დეპუტატებს მოუწოდა ქალების მიმართ გაკეთებულ შეურაცხმყოფილ განცხადებებზე სოლიდარობის გამოსახატად სიმბოლურად ხელი აეწიათ, რასაც ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის წევრის ლილი ლიპარტელიანის მხრიდან რეპლიკა მოყვა, თუ სად იყვნენ იმ დროს, როდესაც სწორედ მასზე ხორციელდებოდა მსგავსი ფაქტები. არ მგონია, რომ მამაკაცებისთვის იყოს ეს ადვილი, როდესაც მის შვილს ემუქრებიან და მით უმეტეს ქალბატონისთვის და მით უმეტეს ასეთ დროს. ამიტომ ძალიან გთხოვთ, ბატონო გიორგი, მე მინდა ვთხოვო, რომ ყველამ დამიდასტუროს ამ ფაქტის მიმართ თავისი წინააღმდეგობრივი დამოკიდებულება. ხელის აწევით თუგით, ყველამ თითოეულმა თუგით საკრებულოს წევრმა. აღწიოთ ხელი, ამიდასტურეთ ხელის აწევით. მე მინდა დავინახო ყველას ხელი. ყველას ხელი მაინტერესებს. ლილე, შენ მადლობა. არ მინდა სავიყავთ, ეხლა მინდა. ხმაურიანის სხდომის მიმდინარეობისას აქტუალურობა არც მართველი გუნდის მხარდაჭერილი კანდიდატის მიერ გაკეთებულ განცხადებას დაუკარგავს, რომ თითქოს და რუსეთ-საქართველოს ომის საქართველომ დაიწყო. ოპონენტებმა საკრებულოს უმრავლესობა ქვეყნის ღალატში კიდევ ერთხელ დაადანაშაულეს. ქალბატონო მარიკა, როგორც თქვენ მოგმართეთ, რომ აწიეთ ხელი ვიწყმობ ძალადობასო, ეხლა მე მოგიწოდებთ ქართული ოცნების დეპუტატებს, გთხოვთ ავწიოთ ყველამ ხელი, ვინც თვლით, რომ რუსეთი ოკუპანტია და ომი დაიწყო რუსეთმა და არა საქართველომ. რა პრობლემაა? გონია რა ჩამჭრელი ის ყველამ აწიეთ ხელი. დიდი მადლობა, აი ზუსტად იგივენაირად მინდოდა მეფასუხა და თუ შეიძლება ეხა ეს ყველაფერი გადაეცით კიდევ ერთხელ თქვენ რჩეულ სალომე ზურაბიშვილს, თქვენი პირადი პოზიციები, რომ რუსეთი ოკუპანტია, არა ნაციონალურ მოძრაობას, ამას გეტყვით მეორე ტურის შედეგების შემთხვევაში. თქვენ გააკეთეთ ის, რომ პირიქით ვაღიარებთ იმას, რომ ქართულ ოცნებას ჰქონდა შეცდომები და თქვენგან იმით გავსხვავდებით, რომ ჩვენ ვიცით რა არის ეს შეცდომები და ჩვენ ზუსტად ქართული ხალხი მოგვცემს იმის საშუალებას, რომ ეს შეცდომები ჩვენ გამოვასწოროთ. მაგრამ თქვენ იცი რა გააკეთეთ, ზუსტად თქვენი ქმედებით. ადამიანები, რომლებიც ისხდნენ სახლში, იყვნენ ჩვენზე გაბრაზებულები. თქვენ გააკეთეთ ის, რომ ქუდზე კაცი გამოვა და გეტყვით არას ნაციონალურ მოძრაობას, იმიტომ რომ აღარ გვინდა სიძულვილი. არც ხელისუფლების შეცდომებზე საუბარი დავიწყებია დღეს ოპოზიციონერ დეპუტატებს. კონკრეტულად საუბარი ბიუჯეტიდან მანქანებისთვის გახარჯულ 4 მილიონს, გაზრდილ ბიუროკრატიულ ხარჯებს და მოახლოებულ საახალწლო განათებებსა და ნაძვის ხეს შეეხო, რასაც უმრავლესობა აბსურდულს უწოდებს.
ეს ადამიანები არიან ისტერიკაში, მუდმივად საუბრობენ დესტაბილიზაციაზე, რევოლუციაზე და გამოსვლაზე და შემდეგ და სხვაგან ეძებენ პრობლემას. არ და პრობლემა რეალობაში დედაქალაქის მერია და საკრებულოს აქვს შემდეგი პირველი. როგორც კი მოვიდა მე თქვა რომ ლარდა 18-ად კი არაო სოციალ-დაუცველები ლარდა 16-ად გამოყვებო, ბიუროკრატია კი უნდა შევამცირო, უნდა გავზარდო, ტაქსებსო ხარკი უნდა გადავახტევინო, განათებაშიო მილიონი კომპანიასთან 3 მილიონი ლარის შეკრება უნდა გავაფორმო. ახლა გადაწყვეტეს რომ 4 მილიონი ლარის ავტომობილი უნდა იყიდოს. ჩვენ ამ ერთ წლის განმავლობაში ვნახეთ რომ 100,000-ობით ლარი იხარჯებოდა სარესტორანო მომსახურებაში. ლეგიტიმაციის ხათრით პროვოკაციულ ქმედებებს არ უყვებით მეზობელი ქვეყნებისას და ძალიან გეგმაზომიერად მოქმედებთ ამ მხრივ. და ისიც ფაქტია, რომ ავცრუობთ 400-ლარიანი პენსიის დაპირებებით, არამედ ვამბობთ იმას, რომ ყოველ წელს გაიზრდება პენსია, მაქსიმალურად რის საშუალებაც ბიუჯეტს ექნება წელს 20 ლარით, შემდეგ წელს კიდევ 20 ლარით. ფეხბურთის მაისური შეუძლიათ ჩაიცვან, შეუძლიათ ვითამაშოთ ფეხბურთი და დავამარცხოთ, შეგვიძლია ვითამაშოთ არჩევნები და დავამარცხოთ. თავარია ხალხის გადით არ ვითამაშოთ, როგორც წინ იქცევით. ემოციურ ფონზე მიმდინარე სხდომა ნაციონალური მოძრაობის წევრებმა ხმაურის შემდეგ დემონსტრაციულად დატოვეს და რუსთაველის გამზირზე ზაზა სარალიძისა და მალხაზ მაჩალიკაშვილის აქციას შეუერთდნენ. ბატონო გიორგი, იცით რომ მიმდინარეობს ახლა აქცია რუსთაველზე, დედაქალაქის მერმა ფაქტიურად ამ ადამიანებს მოუწოდა რომ აიღონ იქიდან კარვები დღეს ნაციონალური მოძრაობას ხდომას არ დავესწრებით, ჩვენ ნაძვის ხელს ვამჯობინებთ რა თქმა უნდა ადამიანს, იმ ადამიანს, რომელიც არის კარგი. და რა შეიცვალა პირველი ტურის შემდეგ ოცნებისთვის ხელისუფლებამ მთავარი გზავნილები და საარჩევნო სლოგანი შეცვალა. თუკი სალომე ზურაბიშვილის საარჩევნო ლოზუნგი ერთად საქართველოსთვის იყო, ახლა მისი გზავნილი უფრო მკაფიო და ამორჩეველს პრინციპული არჩევანის გაკეთებისკენ მოუწოდებს. პრინციპული არჩევანი კი ოცნებისთვის იმ კანდიდატზე უარის თქმას ნიშნავს, ვინც მათი თქმით დესტაბილიზაციას გეგმავს. რევოლუციურ სცენარი კიდევ ერთი საკითხია, რაზეც აქტიური საუბარიც ოცნებამ სწორედ პირველი ტურის შემდეგ დაიწყო. ხელისუფლება ოპონენტებს საზოგადოებაში არეულობის შექმნის მცდელობაში ადანაშაულებს და არგუმენტად ოპოზიციის განცხადებები მოყავს. არჩევნების პირველმა ტურმა ხელისუფლებას ამომრჩევლების მიმართ გზავნილი შეაცვლევინა. ვერ მიღწეულმა წარმატებამ მათი მოწოდება მხარი დაუჭირონ სალომე ზურაბიშვილს, ახლა უფრო მკაფიო გახადა. თუკი აქამდე ოცნება ამომრჩეველს ზურაბიშვილთან ერთად საქართველოსთვის ბრძოლას თავაზობდა, ახლა აცხადებს, რომ ამისთვის მეორე ტურში პრინციპული არჩევანის გაკეთებაა საჭირო. სწორედ ასე შეიცვალა ზურაბიშვილის ბილბორდები და სლოგანები ამ ბილბორდებზე. მეორე ტურის წინ ხელისუფლების სათქმელს მხოლოდ შეცვლილი საარჩევნო სლოგანი ვერ იდევს. ოცნება მათ უპირატესობებზე ამომრჩეველს ოპონენტების კრიტიკის პარალელურად ესაუბრება. ხელისუფლებისთვის მთავარ გზავნილად სწორედ ოპოზიციის კრიტიკა იქცა. ოცნება მათ განცხადებებსა და დესტაბილიზაციის მცდელობას შორის ტოლობის ნიშანი დასვა და თქვა, რომ ოპონენტები რევოლუციურ სცენარს ამზადებენ. ეს იკვეთება კონკრეტულად ნაცმოძრაობის ლიდერების და მათი რუსი პიარ-ტექნოლოგიების ფრაზებიდან პირდაპირ საუბრობდა მაგალითად სიშკლიაროვი იმაზე, რომ მზადდება რევოლუცია, ასევე საუბრობდა სააკაშვილი იმაზე, რომ ხელისუფლება სურს რევოლუციას, მიიღებს რევოლუციას, მათ ჰქონდათ ასეთი სცენარები 2016 წელს, სხვა დროსაც, თუმცა ისინი ბუნებრივია საქართველოში დესტაბილიზაციას და რევოლუციას ვერ ეღირსებიან. ნახეთ შინაარსობრივად რა ტექსტებია, რაზეა საუბარი და დანარჩენს დაელოდოთ. არგუმენტი, რომლითაც ხელისუფლება ბრალდების გამყარებას ცდილობს, გაერთიანებული ოპოზიციის პიარ-ტექნოლოგის ვიტალი შკლაროვის განცხადებაა. მან ეხო მოსკოვის ვებგვერდზე გამოქვეყნებულ სტატიაში განაცხადა, რომ საქართველოში შესაძლოა დემოკრატიული რევოლუცია მოხდეს. ოცნებამ აღნიშნული განცხადება თავისებურად აღიქვა და რუსული პროპაგანდის ნაწილად მიიჩნია. შკლაროვის განცხადებიდან თუნდაც ბიუროზე რაც განაცხადა რომან გოცირიძემ არის გარკვეული მცდელობა, რომ შეარბილონ ის
რევოლუციური პათოსი, რომელიც გამოშვების ვაშაძის განცხადებები და გადააჭარბა. ამ საზოგადოებაში აი ამ დაპირისპირების და შიშების გაჩენის დიდი პოტენციალი გააჩნია. ხელისუფლება დესტაბილიზაციის ნიშნებს ხედავს ვაშაძისა და მისი თანაგუნდელების განცხადებებშიც. შიშობს, რომ საზოგადოებაში განწყობათა აღრევას ოპონენტების მიერ დაანონსებული ქუჩის აქციები და სისტემური ცვლილებები იწვევს. პრეზიდენტობის კანდიდატმა, ასე ვთქვათ, ნაციონალურ მოძრაობიდან გააკეთა კიდევაც განცხადი, რომ ის შეცვლის სიტუაციას მხოლოდ იმით, რომ გამოიყვანს ხალხს ქუჩაში. ანუ იმ შემთხვევაში, როცა პრეზიდენტს ირჩევენ არა იმისთვის, რომ გარკვეული პოლიტიკური ცვლილებები, პოლისების ან პოლიტიკების ცვლილებები განახორციელოს, არამედ იმისთვის, რომ სხვა ინსტიტუციური მექანიზმები ჩამოაყალიბოს, ის საუბრობს იმაზე, რომ რაღაცა სისტემური ცვლილებები და დაანგრევს არსებულ სისტემას, ხალხის გამოიყვანს 100,000-ობით ქუჩაში და გარკვეულ რევოლუციურ სცენარებს ანონსებს. დესტაბილიზაციის ცდილობები მათი მხრიდან არის. დესტაბილიზაციის რისკია საპროტესტო კარვებშიც. რევოლუციურ სცენარს ოცნება პარლამენტის წინ გაშლილ კარვებშიც ხედავს და მიიჩნევს, რომ ოპონენტები აქციის მონაწილეებს საზოგადოებაში არეულობის შესაქმნელად იყენებენ. ეს ტერიტორია, სადაც ეს აქცია მიმდინარეობს, შუქდარი მამების, შეიძლება გამოყენებული იქნას რუსეთის უსაფრთხოებისა და უშიშროების სამსახურის მიერ დესტაბილიზაციის თვალსაზრისით და მე ბატონი ზაზა და ბატონი მალხაზი იმიტომ ვიკითხე არის თუ არა სტუდიაში, მე მათ მინდა ვთხოვო და გავაფრთხილო ფრთხილად იყვნენ. დესტაბილიზაცია თავად მმართველ გუნდს სჭირდება, ასე გამოეხმაურდნენ ნაციონალურ მოძრაობაში ხელისუფლების ბრალდებებს. ადრესატების დაგვირვებით ოცნებას მეორე ტურის წაგების ეშინია და მისი თავიდან აცილების მიზნით ამ მომრჩევლებს არასასურველ მოლოდინს უქმნის. ეს ადამიანები ვერ გზნობენ ამ სიტყვის დანიშნულს და მაინც და მაინც ბრჭყალებში უნდა ჩაუსვან, მაგრამ ესეც რომ იყოს მაინც ვერ გაიგებენ. მაშინ წარმოვიდგინეთ, ახლა რომ ვთქვათ, რომ ქართული ოცნება არის ტროას ცხენი. ან რო ვთქვათ, რომ ქართული ოცნება არის ბურიდანის ვირი. რა ხმაურს ატეხავენ. იტყვიან, რომ შეურაცხყოფას გვაყენებენ რევოლუციური ცვლილება. ნიშნავს სწრაფ გარდაქმნებს შემოკარგებო. ერთადერთი პოლიტიკური მოთამაშე დღეს ქვეყანაში, ვისაც რეალურად დესტაბილიზაცია აწყობს, ეს არის სწორედ ხელისუფლება, იმიტომ რომ საპრეზიდენტო არჩევნები ეს იქნება, რა თქმა უნდა, პირველი ძალიან სერიოზული მარცხი ქართული ოცნების და ეს მათ ძალიან კარგად ესმით. ამიტომ ეს არის ყველაფერი მოგონილი თემები იმისათვის, რომ ქართულმა ოცნებამ გადაფაროს აი ის პოლიტიკური დამარცხება, რომელიც მათ ელით შეაგროვებს თუ არა ქართული ოცნება ხმათა საკმარის რაოდენობას შეცვლილი გზავნილის ფონზე დეკემბრის თვეში გაირკვევა. გადადებული სხდომები არ შემდგარი ქორუმი და 4 საათის დაგვიანებით დაწყებული სესია პარლამენტში, სადაც ფინანსთა მინისტრს დეპუტატებთან 2019 წლის ბიუჯეტის პროექტი უნდა განეხილა. მთავარი საფინანსო დოკუმენტის განახლებურ ვარიანტში პენსიის 20 ლარით მატება გათვალისწინებული როგორც ასაკობრივი, ისე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის. ბიუჯეტის პროექტი სოციალურ მიმართულებებზეცაა ორიენტირებული. გაუფასურებული ლარის და გაზრდილი ბიუჯეტის განხილვის პროცესში პარლამენტში დღეს პოლიტიკური ურთიერთბრალდებებიც ისმოდა. დღის განმავლობაში სამჯერ გადადებული სესია 12 საათის ნაცვლად 4 საათზე დაიწყო. რეგისტრაცია ორჯერ ჩატარდა. ტაბლოზე სხდომათა დარბაზში 78 დეპუტატის ყოფნა დაფიქსირდა, თუმცა უმცირესობის ინფორმაციით ამ რაოდენობის დეპუტატებს რეგისტრაცია არ გაუვლიათ და პულტების გამოყენებას ჰქონდა ადგილი. თქვენ თვითონ მოგვაწოდეთ მანდატურის ინფორმაცია, რომ დარბაზში არის 80 ადამიანი, ჩვენ ვართ აქ 8, რომელსაც არ გაგვივლია რეგისტრაცია. 80 რომ გამოვაკლოთ 8 არის 72. ესე იგი, არ არის ქორუმი დარბაზში, ეს არის თქვენი პასუხისგებლობა. გასაგები არსებობს პოლიტიკური დემარშის გარკვეული ფორმა, მაგრამ ამას დღევანდელ განხილვას ეს უკვე ბოიკოტი განხილვაზე ეს უკვე ბოიკოტად შეიძლება დაკარგული 4 საათის შემდეგ კი ფინანსთა მინისტრმა 2019 წლის ბიუჯეტის პროექტი წარადგინა. ამის შემდეგ კი ივანე მაჭავარიანმა პოლიტიკური განცხადებებიც გააკეთა. მან ოპოზიცია პოპულიზმში დაადანაშაულა და აღნიშნა, რომ 400 ლარიანი პენსია ტყუილი დაპირებაა. აბსურდული და ისეთი მოსაზრებები, როგორც არის, რა ვიცი, 400 ლარიანი პენსია და ეგეთი მსგავსი ავანტურისტული
მოწოდებები პრაქტიკულად მთლიანად საფრთხის ქვეშ დააყენებს ჩვენ განვითარებას. ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი დოკუმენტის წარდგენის შემდეგ ივანე მაჭავარიანმა დეპუტატების კითხვები მოისმინა. პარლამენტარების ინტერესი მთავრობაში კორუფციის შესაძლო არსებობას შეეხებოდა. ასევე ეთანხმება თუ არა მთავარი ფინანსისტი მოსაზრებას, რომ ლარის კურსის ვარდა ოპოზიციის სიბინძურისა და რიტორიკის ბრალია. რამდენიმე კითხვას შორის იყო პენსიის ზრდის საკითხიც. იქნებს საღი აზრის ფარგლებში და ყოველგვარი პოპულიზმის გარეშე აღიაროთ კორუფციის არსებობა თქვენ მთავრობაში, აღიაროთ, რომ იმ ეფექტს, რასაც ინფრასტრუქტურულ პროექტებზე მილიარდობით ლარის ხარჯვას უნდა მოქონდეს სახელმწიფოსთვის, ჭამს სწორედ კორუფცია და ჭამენ ჩინოვნიკები. მე გეტყვით, რატოა დაგვიანებული ეს პროექტები? ზუსტად იმიტომ არის, რომ მე მგონია, რომ ჩვენ ზედმეტად ვართ შეშინებული ზუსტად ამ კორუფციული ბრალდებების გამო და უკაცრავად სლენგისთვის ზედმეტად უჭერთ. ამიტომ უფრო მეტი დრო მიაქვს ამ პროცესს. უფრო მეტად ესე ვთქვათ ფრთხილები ვარ და დაგვიანების ერთ-ერთი მიზეზი ზუსტად ეს არის. აი ეს თქვენი განცხადება, რომ ლარის კურსის ვარდნა არის ოპოზიციის სიბინძურის და რიტორიკის ბრალი. აქ აგერიათ და ქართული ოცნება უნდა გეთქვა და ივანიშვილის გუნდი და ოპოზიცია წამოგცდათ. ლაპარაკი თუ თქვენ რომ არ მოგეწონათ ჯღან ტურისტებზე. ლაპარაკი ქონების წართმევაზე თუ მე არ წავართვებთ, მაგრამ ვაიზულებთ რომ ფული ესე ვთქვა დააბრუნოს. აი ეს არის ისეთი ხარისხის პოპულიზმი და ისიავნებს ეკონომიკას, რომ ჩემთვის ეს არის სიბინძურე. აბა გინება ჩემთვის არ არის სიბინძურე, ერთმანეთს ლანძღვა მილიონი მომისმენია. რაც ანგრევს ეკონომიკას, ეგ არის სიბინძურე. და მაგაზე ვლაპარაკობ. რატომ არ გაიზარდა პენსია შარშან თუნდაც 20 ლარით? რატომ არ გაიზარდა პენსია წელს თუნდაც 20 ლარით? ეს ინდექსაციის წესი უნდა დამკვიდრდეს, რომ არ იყოს რომელიმე პოლიტიკური პარტიის ესე ვთქვათ ქეიბზე გაზდა, არც ოდენობის, არც დროის შერჩევა, არც წინა საარჩევნო ამბები. ამ წესს შემოვიღებ და იმედია თქვენ ხარს დაუჭერთ ამ წესს. სესიაზე უმცირესობას და მაჭავარიანს შორის ისიც გაირკვა, თუ ვისთვის რა ან ვინ წარმოადგენს იდეოლოგიურ სიწმინდეს. ბატონო ივანე, კარგია რომ ქართულ ოცნებას ეხლა შევერთდით და არა 2012 წელს, თორე ძალიან გაგიჭირდებოდათ თქვენი იდეოლოგიური სიწმინდის შენახვა ყველაზე უსინდისო პოპულარული დაპირებების და პოპულისტური დაპირებების კამპანიის პირობებში და ეხლა პასუხს როცა მოთხოვს ქართველი ხალხი თქვენ პოლიტიკურ გუნდს და ბიძინა ივანიშვილს ამ ტყუილებზე, იმედი მაქვს რომ პარაშუტი გახსნილი გაქვთ, რომ რბილად დაეშვათ უკან ბიზნეს სექტორში. თქვენ ახერხებთ რომ გეკიდოთ ბენდუქიძის სურათი და შალვა ნათანაშვილის რიტორიკა გქონდეს და მე მეუნებით მაგას? რომ ჩემი სიწმინდე შეილახება და არ ვიქნები ჩემ იდეებთან და რაც მე მჯერა ეკონომიკაში კონფლიქტში ვარ, ამას მეუნები. 2019 წლის ბიუჯეტი და ძირითადი ეკონომიკური პარამეტრები ფინანსთა მინისტრმა საქართველოს პარლამენტს წარუდგინა. ქვეყნის მთავარი საფინანსო დოკუმენტის მიხედვით მომავალ წელს საბიუჯეტო ხარჯები 13 მილიარდ ლარს მიაღწევს. ბატონო სერგო 2019 წლის ბიუჯეტი და ძირითადი ეკონომიკური პარამეტრები ფინანსთა მინისტრმა პარლამენტს უკვე წარუდგინა. ქვეყნის მთავარი საფინანსო დოკუმენტის ძირითადი მიმართულებების გაცნობის შემდეგაც ოპოზიციის წევრებს ქვეყნის მთავარ ფინანსისტთან კითხვები ისევ დარჩათ. ნინო ელიკაშვილი გაგვაცნობს მხარეთა არგუმენტებს. საკანონმდებლო ორგანოში 2019 წლის ბიუჯეტის განხილვა უკვე დასრულებულია ფინანსთა მინისტრის მხრიდან. გარკვეული ცვლილებების გაცნობის შემდეგაც ოპოზიციას ივანე მაჭავარიანთან დარჩა კითხვები. ოპოზიციას ფინანსურ დოკუმენტში აქვს კონკრეტულ მიმართულებებზე შენიშვნები, მაგალითად პენსიის გაზრდაზე, ინფრასტრუქტურულ პროექტებსა და საბანკო სექტორისთვის რეგულაციების გადავადებაზე. ოპოზიციას მიაჩნია, რომ ბიუჯეტის ეს დოკუმენტი ვერ შეცვლის ქვეყანაში მძიმე ეკონომიკურ მდგომარეობას და მინისტრს ოპოზიციის განცხადებით არ აქვს კონკრეტული არგუმენტები, როგორ აპირებს ის ლარის გაუფასურებასთან დაკავშირებით მძიმე ვითარების გამოსწორებას. თავად ივანე მაჭავარიანი თვლის, რომ ეს არის ქვეყნისთვის საუკეთესო ფინანსური დოკუმენტი და ოპოზიცია ლარის გაუფასურებაზე აპელირების მაგივრად. დღეს ინფლაციაზე უნდა საუბრობდეს. ფინანსთა მინისტრის განცხადებით ეს არის მიკროეკონომიკურად გამართული ბიუჯეტი.
ეს ბიუჯეტი ძალიან გავს მიმდინარე წლის ბიუჯეტს, რომელმაც შექმნა ფინანსური კრიზისი, გააუფასურა ლარი და გაიფლანდა ასეული მილიონებით ფული ფუჭის საბიუჯეტო ხარჯების კუთხით 1 მილიარდია ჩამორჩენა ამ წლის ბიუჯეტში, რომელიც იმ წლის ბიუჯეტში გადავიდა რეალურად მაკროეკონომიკურ სურათს შეცვლის და კვლავ იქნება რისკები ლარის გაუფასურების და ფასების ზრდით და მთავარი არის ის, რომ საბიუჯეტო შემოსავლების მნიშვნელოვანი წყარო კვლავ ხდება საგარეო და საშინაო ვალები. ყოველი წლის ბიუჯეტის დამტკიცების წინ ვისმენთ ქართული ოცნების განცხადებას იმის თაობაზე, რომ ეს არის საოცრად კარგი ბიუჯეტი, რომ ახლა იწყება ქვეყნის აღმავლობა და მე როცა მოდის იმ ბიუჯეტის შესრულება და მოდის შესაბამისი საფინანსო წელი, ხედავთ ქვეყანაში უფრო მეტი სიღარიბის ზრდას, ამის მიზეზი ბევრ სხვა პრობლემასთან ერთად, რაც უკავშირდება რეგულაციების შემოღებას, მაღალ გადასახადებს, არის ის, რომ ბიუჯეტი არის უყაირათოდ და არასწორად დაგეგმილი და ეს ბიუჯეტი არის ზუსტი ასლი წინა წლების ბიუჯეტებისა. ერთ-ერთი ყველაზე ადეკვატური ბიუჯეტია, რაც კიდევ მე მიგვიღია იმ კუთხით, რომ ერთდროულად პასუხობს იმ ეკონომიკურ გამოწვევებს, ანუ ზრდაზე ორიენტირებულიც არის და ამავდროულად მაქსიმალურად იმ რესურსების ფარგლებში, რაც ჩვენ გაგვაჩნია, არის სოციალურად ორიენტირებული. ეს ხდება დემაგოგია და 400 ლარიანი პენსიის დაპირება არ არის დემაგოგია, რომელზეც თვითონ დაიხიეს და ბატონ რომან გოცირიძეს ეთყობა ცოტა მაინც შერჩენია ეკონომისტის ესე ვთქვათ ბუნება ის თავში და მანაც კი უკან დაიხია. იმდენად აბსურდული იყო ეს ყველაფერი. 2019 წლის ბიუჯეტის განხილვა საკანონმდებლო ორგანოში ხვალგან ახლდება. სექსისტური ვიდეო მასალა სოციალურ ქსელში Facebook-ში ვრცელდება კლიპი, რომელშიც ხელისუფლების მიერ მხარდაჭერილი კანდიდატი სალომე ზურაბიშვილი ფიგურირებს და რომლის შინაარსიც სექსისტურია. ვიდეო, რომელსაც ამ დროისთვის 34,000-მდე ნახვა აქვს, Facebook გვერდზე გამოქვეყნდა სახელწოდებით ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერთა გაერთიანება. გვერდს 8-ზე მეტი მოწონება აქვს და მასზე ძალა ერთობაშია პრეზიდენტობის კანდიდატის გრიგოლ ვაშაძის წინა საარჩევნო აქტივობები და ახალი ამბებია გაზიარებული. ნახოთ უფრო მეტი რა ხდება კლიპში და როგორია გამოხმაურებები. სექსისტური შინაარსის ვიდეოკლიპი, რომელიც სალომე ზურაბიშვილის წინააღმდეგაა მიმართული სოციალურ ქსელში გუშინ გამოჩნდა, თუმცა დღეს უკვე წაშლილია და აღარ იძებნება. 30 წამიანი ვიდეოკლიპი, რომლის შინაარსი მთლიანად ქალის შეურაცხყოფელ განცხადებებს ეთმობა, სრულდება ფრაზით, რომ ქალი ვერასდროს გახდება პრეზიდენტი. გვერდი, რომელზეც აღნიშნული ვიდეო გამოქვეყნდა, ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერთა გაერთიანების სახელითაა დარეგისტრირებული. ვიდეოკლიპი მართლგუნდსა და ნაციონალურ მოძრაობას შორის კიდევ ერთხელ გახდა ურთიერთბრალდებების მიზეზი. ნაციონალურმა მოძრაობამ Facebook გვერდთან და ვიდეოკლიპთან კავშირი კატეგორიულად უარყო. ისინი მომხდარში ხელისუფლების კვალს ხედავენ და ქართულ ოცნებას მათი პრეზიდენტობის კანდიდატის წინააღმდეგ შავი პიარის წარმოებაში ადანაშაულებენ. პარტიაში ამბობენ, რომ ქართული ოცნება ცდილობს სამომრჩეველში შექმნას განწყობა, თითქოს ნაციონალური მოძრაობა იმ იდეოლოგიის მატარებელია, რომელიც ვიდეოშია ასახული. როდესაც ჩვენ ვართ აქტიური დამცველები ქალთა უფლებების, მათ შორის ქალთა პოლიტიკური უფლებების, აი ასეთი საზღარი კლიპით უნდათ აი ამ წინასაარჩევნო კამპანიაში ჩირქი მოცხონ სწორედ ჩვენს აი ასეთ დემოკრატიულ სულისკვეთებას. უნდა გამოიძიოს სასწრაფოდ პროკურატურამ აი ასეთი ეს არის დანაშაული. სექსისტური ვიდეო, რომ ნაციონალური მოძრაობის მიერაა დამზადებული და გავრცელებული, ეჭვი არ ეპარებათ ქართულ ოცნებაში. საპარლამენტო უმრავლესობაში ამბობენ, რომ სალომე ზურაბიშვილის დისკრედიტაცია სწორედ ნაციონალური მოძრაობის ხელწერაა. ძალიან დიდი ეჭვია, რომ ეს ოპოზიციური კანდიდატების რომელიღაც მხარდამჭერის მხრიდან იყოს გაკეთებული. საფრთხეა, რომ არიან ადამიანები, ვინც თვლის, რომ ქალთა მიმართ გავსი დისკრიმინაციული კლიპი შეიძლება იყოს მის მიმართ მხარდამჭერის შემასუსტებელი. ამაყი ვიქნები, როცა ამ ქვეყანას ეყოლება ქალი პრეზიდენტი
მით უმეტეს ისეთი როგორც ქალბატონი სალომე ზურაბაშვილა თავისი გამოცდილებით, თავისი ძალიან ღირსეული წარსულით, ამიტომ ასეთი კლიპის უკან ჩემი აზრით დგას ის ძალები, რომლებიც ყველაფერს ცდილობენ გააკეთონ მიტროპოლიტიკური ინტერესების მისაღწევად. ქალთა უფლებებსა და საარჩევნო თემებზე მომუშავე ორგანიზაციებში ამბობენ, რომ Facebook გვერდი ყალბია და მისი მიზანი გრიგოლ ვაშაძის დისკრედიტაციაა. მიხეილ ბენიძე, რომლის ორგანიზაცია წინა საარჩევნო მონიტორინგს აწარმოებს, ამბობს, რომ ყალბი გვერდების შექმნა მსოფლიო ტენდენციაა და მისი მიზანი ამ მომრჩეველზე ცრუ ინფორმაციით გავლენის მოხდენა. მისი ინფორმაციით წინა საარჩევნო პერიოდში სოციალურ ქსელში სალომე ზურაბიშვილის წინააღმდეგ მომუშავე 26 გვერდი აღმოაჩინა. თითქმის ამდენივე 27 გვერდი კი გრიგოლ ვაშაძის წინააღმდეგაა მიმართული. პირველი ივნისიდან მოყოლებული ვაკვირდებით აი სხვადასხვა გვერდების აქტივობას. ჩვენი სოციალური მედიის მონიტორინგი აჩვენებს, რომ სულ არის 14 პოსტი, რომელიც ამ ხნის განმავლობაში აქვს გამოქვეყნებული და აი აქ შეგვიძლია დავინახოთ ამ პოსტების დინამიკა, ანუ აქტიური იყო ივნისის დასაწყისში რაღაც პერიოდში, ერთი პოსტი არის აქ. შემდეგ სექტემბრის შუა რიცხვებში 12 სექტემბერს არის გამოქვეყნებული ერთი პოსტი და ის შემდეგ შეხედეთ 18 ოქტომბრის შემდეგ, აი საარჩევნო პერიოდში იზრდება ამ გვერდის აქტივობა. რომც იყოს ეს ნამდვილი ფაქტი, ანუ სინამდვილეშიც რომ მოხდეს ისე, რომ რომელიღაცა პოლიტიკოსმა დისკრიმინაციული ენა გამოიყენა ქალბატონი სალომეს მიმართ, ეს სისხლის სამართლის დანაშაული არ იქნება, უბრალოდ ეს იქნება არაეთიკური, ეს შეიძლება იყოს ანტიდისკრიმინაციული კანონის დარღვევა. საინფორმაციო ომი, რომლის ნაწილი Facebook გვერდები და ინფორმაციის უკონტროლო გავრცელებაა, განსაკუთრებით წინა საარჩევნო პერიოდში მწვავდება იმ პირთა მიმართ, რომლებსაც არჩევნებში გამარჯვების რეალური შანსი აქვს. ყალბი ინფორმაციის გავრცელება კანონით დასჯადი არ არის, ამიტომ ერთადერთი გამოსავალი სოციალური ქსელის ხელმძღვანელობისთვის მიმართვაა. პირველი რესპუბლიკის 18 შეერაღებული ძალები პოლიტიკურად ნეიტრალური სახელმწიფო ინსტიტუტი ამბობს გენერალ-მაიორი ვლადიმერ ჩაჩიბაია. გენერალური შტაბის ხელმძღვანელი განცხადებას ავრცელებს, სადაც ვკითხულობთ. ქართული ჯარი ეკუთვნის საქართველოს თითოეულ მოქალაქეს და შედგება საზოგადოების წარმომადგენლებისგან განურჩევლად ეთნიკური, რელიგიური და პოლიტიკური შეხედულებებისა. ქვეყანაში მიმდინარე დემოკრატიული პროცესი, კონკრეტულად კი საპრეზიდენტო არჩევნები საქართველოს ყველა მოქალაქეს, მათ შორის შეერაღებული ძალების წარმომადგენლებს აძლევს სამოქალაქო უფლებას დააფიქსირონ საკუთარი არჩევანი და ამით გამოხატონ პოზიცია. კამპანიაში ჩართულ ადამიანებს ყოფილ სამხედროებს მინდა მიმართო და მოუწოდო, რომ შეერაღებული ძალების გამოყენება პოლიტიკური მიზნებისთვის ეწინააღმდეგება შეერაღებული ძალების და მთლიანად ქვეყნის ინტერესებს. ნებისმიერი მცდელობა ჯარი ჩაითრიონ პოლიტიკურ პროცესში არის სახიფათო და ანტისახელმწიფოებრივი ქმედება, წერს ვლადიმერ ჩაჩიბაია. რომლის მთავარი მიზანია ქვეყნის სუვერენიტეტი. საქართველოს შეერაღებული ძალები არის პოლიტიკურად ნეიტრალური სახელმწიფოებრივი ინსტიტუტი. კამპანიაში ჩართულ ადამიანებს ყოფილ სამხედროებს მინდა მიუმართო და მოუწოდო, რომ შეერაღებული ძალების გამოყენება პოლიტიკური მიზნებისათვის ეწინააღმდეგება შეერაღებული ძალების და მთლიანად ქვეყნის ინტერესებს. ნებისმიერი მცდელობა ჯარი ჩაითრიონ პოლიტიკურ პროცესში არის სახიფათო და ანტისახელმწიფოებრივი ქმედება. შეერაღებული ძალები მის თითოეულ ჯარისკაცთან ერთად კვლავ გააგრძელებს მიუკერძოებლად ქვეყნის სუვერენიტეტისა და უსაფრთხოების დაცვას. სამხედრო ფორმიანები ქართულ პოლიტიკაში ყოფილი ჯარისკაცების ერთი ნაწილი პოლიტიკურ პროცესებს ემიჯნება, მეორე ნაწილი კი წინა საარჩევნო კამპანიაში აქტიურად ჩაერთო. ვეტერანები ამბობენ, რომ კონკრეტული საპრეზიდენტო კანდიდატის კრიტიკა სამხედრო მუნდირის შეურაცხყოფაა. ნახოთ რა როლი აქვთ ქართულ ჯარისკაცებს ქართულ პოლიტიკაში. სამხედროს როლი ქართულ პოლიტიკაში. საპრეზიდენტო არჩევნებთან დაკავშირებით თადარიგის გენერლებმა საგანგებო ბრიფინგი გამართეს. ვეტერანების მთავარი გზავნილი შეერაღებული ძალების პოლიტიკური პროცესებიდან გამიჯვნა იყო. პოლიტიკური ძალების მხრიდან მიზანმიმართულად მიმდინარეობს საქართველოს შეერაღებული ძალების პოლიტიზირების და მიმდინარე პროცესებში ჩათვლის მცდელობა. არ დაუშვებთ, რომ ქართული ჯარი ვინმე საკუთარი პოლიტიკური მიზნებისთვის გამოიყენოს. დევი ჭანკვეტაძის განცხადებას, რომელიც პირდაპირ იყო მოწოდება ძალის მიერ ჩარევაში პოლიტიკურ საკითხებში, ამას ჩვენ სამხედროები, ვეტერანები, გენერლები ვემიჯნებით და ვთვლით, რომ ადამიანმა თავისი პოლიტიკური ნება უნდა გამოხატოს საარჩევნო უბანში.
როგორც გაირკვა გენერლების ამ განცხადების მთავარი მიზეზი კოლეგას სამხედროს ღია პოლიტიკური აქტივობა გახდა. უფრო კონკრეტულად გენშტაბის ყოფილი უფროსის დევი ჭანკოტაძის ვიდეო მიმართვა, რომელმაც ისე ისაუბრა სალომე ზურაბიშვილის წინააღმდეგ, რომ ის არც უხსენებია. რამდენიმე კვირაში საქართველოს აირჩევს ახალ პრეზიდენტს, ახალ სამხედრო ძალების უმაღლეს მთავარსარდალს. ეს არ შეიძლება იყოს ის ადამიანი, ვის დანაშაულებს საქართველოს ომის დაწყებაში. ეს არ შეიძლება იყოს ის ადამიანი, ვისი ბრალდებით საფუძველზე ხაღის ტრიბუნალი და რუსი ოკუპანტი ცდილობს ჩვენი ბიჭები გაასამართლოს. ჭანკოტაძე ერთადერთი ყოფილი სამხედრო არ ყოფილა, რომელმაც ზურაბიშვილი დაგმოდა ვაშაძეს მხარდაჭერა გამოუცხადა. ყოფილი ჯარისკაცები ამ კუთხით განსაკუთრებით სოციალურ ქსელში აქტიურობით გამოირჩევიან. ხელისუფლების მიერ მხარდაჭერილი კანდიდატის კრიტიკამ და ოპოზიციონერი კანდიდატის მხარდაჭერამ ერთგვარად კამპანიის სახეც მიიღო. მე ვქვია კათამაძე შეერაებული ძალების ვეტერანი ხმას არ ვაძლევ მოღალატეს. მე მიხეილ გოგნაძე საქართველოს შეიარაღებული ძალების თადარიგის სერჟანტი, ჯარისკაცი მებრძოლი, უკრაინის საბრძოლო მოქმედებებში მონაწილე, ვუცხადებ სრულ უნდობლობას და ბოიკოტს სალომე ზურაბიშვილის კანდიდატურას საპრეზიდენტო არჩევნებში. ჩვენ არ ვართ მოღალატეები, ჩვენ თავისუფლებისათვის და იდეისთვის ვიბრძვით, იმ იდეისთვის და თავისუფლებისთვის, რომელიც თქვენ არ გაგაჩნიათ ჩვენგან განსხვავებით. დიდება მებრძოლს სურს, დიდება საქართველოს. მე გელამანია საქართველოს შეიარაღებული ძალების თადარიგის სერჟანტი, ჯარისკაცი, მებრძოლი, 2008 წლის ომის მონაწილე, ასევე ავღანეთის სამშვიდობო მისიის მონაწილე, ასევე უკრაინის საბრძოლო მოქმედებებში მონაწილე. დღემდე ვირიცხები უკრაინაში ქართველი პარტიზნების რიგებში. უცხადებ სრულ უნდობლობას და ბოიკოტს სალომე ზურაბიშვილის კანდიდატურას საპრეზიდენტო არჩევნებში. ჩვენ არ ვართ მოღალატეები, ჩვენ თავისუფლებისთვის და იდეისთვის ვიბრძვით. იმ იდეისთვის და იმ თავისუფლებისთვის, რომელიც თქვენ არ გაგაჩნიათ, ჩვენგან განსხვავებით. დიდება ყველა საქართველოს სახელით მებრძოლ ქართველებს. დიდება საქართველოს. ჩვენ არასდროს არ დავთმობთ იმას, რაც ჩვენინებით არ დაგვითმია. რა როლი აქვს სამხედრო ფორმიანს ქართულ პოლიტიკაში? უმრავლესობაში ამბობენ, რომ მათი პოლიტიკური აქტივობა სისტემას ანგრევს. ოპოზიცია კი ამბობს, რომ მოქმედი თუ ყოფილი ჯარისკაცების მსგავსი მოწოდებები არ უკვირს, რადგან ჯარი გრძნობს იმ საფრთხეს, რაც სალომე ზურაბიშვილის ომთან დაკავშირებით გაკეთებულმა განცხადებებმა შექმნა. ქართული ოცნების და მათი საპრეზიდენტო კანდიდატის პოზიციებმა შეიძლება შექმნან იმგვარი ვითარება, რომ ჩვენს სამხედროებს შეექმნათ ძალიან სერიოზული საფრთხე საერთაშორისო ტრიბუნალზე. ამ პირობებში მე არ მიგვირს ის, რომ ყველა ყოფილი ჯარისკაცი, რომელსაც ძალიან კარგად ესმის, თუ რამდენად დამაზიანებელია ჩვენი სახელმწიფოსთვის და ქართული ჯარისთვის, ქალბატონი სალომეს განცხადებები იკავებს მოქალაქეობრივად სწორ ჩემი შეხედულებით მოქალაქეობრივად სწორ პოზიციას. ეს არის კანდიდატი, რომელიც ღიად უპირისპირდება საქართველოს ეროვნულ ინტერესებს და აბრალებს ომის დაწყებას და ამავე დროს მის ირგვლივ გაერთიანებულია ყველა ჯიშის და ჯურის რუსეთუმე, ვინც კი ამ ქვეყანაში რუსეთის იმპერიის მიზნებს დეკლარირებულად ეთანხმება. ამიტომ უნებრივი ეს არის საფრთხე და მე მივესალმები ყველა პატრიოტი მოქალაქის მოწოდებას და ვუერთდები ამ მოწოდებას, რომ არ მისცენ ხმა სალომე ზურაბიშვილს. არ შეიძლება სამხედროების და ფორმიანი ადამიანების პოლიტიკაში ჩართვა. ეს ანგრევს სისტემას. ამ ქმედებით, რასაც ჩვენ დღეს ვხედავთ და ამას კამპანიური ხასიათი აქვს, კარგად ჩანს თვითონ ჩვენი ოპონენტების დამოკიდებულება სახელმწიფოებრიობასთან. საჯარო განცხადებების გარდა, როგორც ოცნების მხარდაჭერილი კანდიდატი ირწმუნება ყოფილი სამხედროები მას პირად მიმოწერებშიც აკრიტიკებენ. უფრო მეტიც ზურაბიშვილის ინფორმაციით ნაციონალურ მოძრაობასთან დაკავშირებული ყოფილი სამხედროები მას და მის ოჯახს სიცოცხლის მოსპობით ემუქრებიან. არჩევნების მეორე ტურის დანიშვნისკენ მოუწოდებს ცესკოს გაერთიანებული ოპოზიცია გრიგოლ ვაშაძის საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელის თქმით, ცესკო ქართულ ოცნებასთან შეთანხმებით ცდილობს არჩევნების თარიღთან დაკავშირებით манипуляცია მოახდინოს. გიორგი ვაშაძე ამბობს, რომ არჩევნების შემდეგ უკვე მე-16 დღე გავიდა და მეორე ტურის ჩატარების თარიღი ისევ უცნობია. ცესკოს ოპოზიციის მიმართვაზე კომენტარით ჯერჯერობით არ აკეთებს. ხო უნდა ჩატარდეს, არა? და მე რას ცდილობს ცენტრალური საარჩევნო კომისია? ქართულ ოცნებასთან შეთანხმებით ისინი
ცდილობენ манипуляცია მოახდინონ საარჩევნო თარიღთან დაკავშირებით. ხან გვეუბნებიან, რომ შუაკვირაში იქნება არჩევნები სამუშაო დღეს, რომ საზღვარგარეთ ჩვენმა ძალიან ბევრმა მოქალაქემ ვერ შეძლოს არჩევნებში მონაწილეობა. მე მინდა მიმართო პირადად ქალბატონ თამარ ჟვანიას. თქვენ ხართ ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე. თქვენ არა ხართ ქალბატონო თამარ მის რა ქვია, ქართული ოცნების შტაბის წარმომადგენელი ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. ეს ნორმალური სტანდარტია, აი, რომელიმე ქვეყანაში ესე ხდება, რომ ამდენი დრო გადის და არავინ არ იცის, როდის ჩატარდება მეორე ტური. და უნდა ველოდოთ რაღაც სიურპრიზ, მოგიწოდებ დაუყოვნებლივ გახადოთ საჯაროდ ეს პროცესი. გაერთიანებული ოპოზიციის საპრეზიდენტო კანდიდატი ატოცში საოკუპაციო ხაზთან იმყოფებოდა, სადაც ანტისაოკუპაციო მოძრაობის წევრებსა და სამართალდამცველებს გაესაუბრა. გრიგოლ ვაშაძის განცხადებით, რუსეთს საქართველოს წინააღმდეგ ომის სხვა და სხვა ფორმით არც ერთი დღით არ შეუჩერებია. რუსეთის ფედერაცია, რომელსაც ადრე საბჭოთა კავშირი ერქვა, უფრო ადრე რუსეთის იმპერია და შინაარსი არ შეუცვლია არასოდეს. და ყოველთვის უნდოდა საქართველოს ქართველების გარეშე. აი ამ ოკუპანტს 1990 წლიდან არ შეუჩერებია ომი საქართველოს წინააღმდეგ. აუცილებლად ჩვენ დროშა იქნება როკის გვირაბთან. მშვიდობიანად აუცილებლად მივახცევთ ამას. საქართველოს მიმდენი იმპერია მოინელა, რომ რუსეთის ამ იმპერიასაც მოინელებს აუცილებლად. ვაძლევ მთელ საქართველოს პირობას, რომ აი აქ ატოცში აი ეს პატარა პრინციპული გამარჯვება, რომელიც ჩვენ მოვიპოვეთ, გულისხმობ მასუხარტების გადაწევის და გავლების შეჩერება, ეს არის დასაბამი ჩვენი შემდგომი ერთობლივი გამარჯვების. გრიგოლ ვაშაძე ატოცში ჩავიდა, კიდევ ერთი საპრეზიდენტო კანდიდატი კი მეტეხის ხიდზე 100,000 ქართველი მოწამის სადღესასწაულო პარაკლის დაესწრო. უწმიდესმა ილიამ მეორემ შეკრებილებს ქადაგებით მიმართა და განაცხადა, რომ დგანენ წმიდა მიწაზე, სადაც 100,000 მოწამის სისხლია დაღვრილი. პარაკლის პრემიერი დედაქალაქის მერის სასულიერო პირები და მრევლი დაესწრო. ჩვენი უწმიდესის და ქართული ეკლესიის ძალიან დიდი ღვაწლის შედეგად მე ძალიან მიხარია, რომ ყველა ქართველი დღეს გრძნობს თუ როგორი დიდი გმირების შთამომავლები ვართ ჩვენ. დღევანდელი დღე არის სიმბოლო ქართული ხასიათის და ქართველი ერის სიმტკიცის, ჩვენი რწმენის სიმტკიცის. დღეს არის დღე ჩვენი რწმენის სიმყარის, თავდადების, ერთგულების, თავდალოზოგავი ბრძოლის. დღეს არის დღე ჩვენი მოსახლეობის გმირობის, სამშობლოს სიყვარულის, შეუდრეკელობის ნიშანსვეტი. ეკლესიიდან არავინ გაუძევებიათ ბერა ივანიშვილის სოციალურ ქსელში გავრცელებულ ინფორმაციას ეხმაურება თითქოს მისი ჯვრისწერის დღეს სვეტი ცხოვლიდან ხალხი გამოაძევეს. მიმართავ მათ, ვისაც გონებაც ბოღბითა და შურით არის შებინდული და ვისაც უბრალოდ მავანთა პოლიტიკურმა ანგაჟირებამ სიმართლე არ დაანახა. დავიწყებ იმით, რომ ეკლესიიდან არც არავინ გამოუძევებიათ და არც არავისთვის ლოცვა არ აუკრძალოთ. ეს უბრალოდ უტიფარი ტყუილია, რომელიც მის გამავრცელებელთა სინდისისთვის მიმინდვია. ჯემააც უკვე მეუღლემ ეკლესიაში მოსვლა 20 წუთი დააგვიანა მხოლოდ იმიტომ, რომ საცობში მოხდა. შესაბამისად, იოლი მისახვედრია, რომ ჩვენი მანქანების გასატარებლად ქალაქში გზები არავის გადაუკეტავს. არც ქორწილის მომზადებას და განსაკუთრებით ყვავილების მორთვას მოჰყოლია თანხის ხარჯვა, რაზედაც ასე აპელირებდნენ გაბოროტებული ადამიანები. ყველაფერი ზომიერების ფარგლებში იყო, ვინაიდან ზომიერება ჩემი ოჯახის დაუწერელი კანონია, წერს ბერა ივანიშვილის სოციალურ ქსელში. ასეთი იყო ბოლო ინფორმაცია ამ დროისთვის, ნახვამდის.